მოგესალმებით ღვთისწალობითა და კეთილი ადამიანების დახმარებით წამში მართლმადიდებლურმა ორგანიზაციამ გადაწყვიტა დღეს ვერ სტუმროთ როხის მოხუს და თავშესაფარი და რავახალოს მოხუსები რაში ძალიან დიდი წვლილი შეიტანა თქვენმა მეგობარმა ყობამ ყობა ძალიან დიდი მოგიყვა აქედან დიდი სიყვარულით ყობა ძალიან გულახდა და მადლობა რომ გვაძლევთ შესაძლებლობას გამარჯვებას კეთილი სამ დღეს ჩვენთან ერთად არიან ადამიანები ვინც შეესწრა ჩვენთან ერთად დაახაროს ჩვენი მოხუცები ჩვენი მგალობები და ერთად შევძლებთ და დავახაროთ. Cil, cil, cina nuli, dizel vaši zmi.
მართებული და კიკოლიკო ზალიკო, კიკოლიკო ზალიკო. აბა ჩემო სოფიო, ჩემთან ახლოს მოდიო, შენ მაინც არ მოგშორდები და გულში რომ გათოფიო, გულში რომ გათოფიო. Magari batebi ari, beuni ari, mara dres samalo. Thank you.
აი ესე სასიამოვნოდ განლო ჩვენმა შეხვედრის წუთებმა. ძალიან დიდი მადლობა ამ ბედნიერების მონიჭებისთვის, ჩვენ ზვირფას მეგობარს ყობას. Titeuli ჩვენთაგანი დღეს ძალიან ბედნიერი არის, რადგან კიდევ ერთხელ შევძელით კიდევ ერთი კეთილი საქმის აღსრულება. დღეს გავახარე ჩვენი ძვირფასი მოხუცები, ჩვენი ბებიები და ბაბუები და მათ თვალებში დავაბრუნეთ წამიერად მაინც ის ბედნიერების გრძნობა. Ღმერთმა დაგლოცოთ, გაგახაროთ, ღვთისმადლი არ მოგაკლოთ. Მე მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო იმ ადამიანებს, ვინც აი ასე ძვირფასად ექცევიან ჩვენს მოხუცებს, აი ასე ზრუნავენ მათზე დაუღლელად და კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა მათ. Მადლობა ჩვენ ძვირფას გოგოებს, რომლებმაც დღევანდელი დღე გავილამაზეს თავიანთი ტკბილი ხმით. Მადლობა ყველა იმ ადამიანს, ვინც ოდესმე მაინც დახმარებია ჩვენს წამსი მართლმადიდებლურ ორგანიზაციას. Მადლობა იმ ადამიანებს, ვისაც უნდათ რომ იყვნენ ჩვენს გვერდით, მაგრამ ვერ ახერხებენ სამწუხაროდ ჩვენს გვერდით ყოფნას. Მე მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო იმ ადამიანებს, იმ მოხუცებს, ვინც ჩვენ აი ასეთი ტკბილი გულით დაგხვდა. Მადლობა ყველას, უფალმა დაგლოცოთ, გაგახაროთ, ღვთისმადლი არ მოგაკლოთ. ძალიან ბევრი მადლობა მინდა ვთქვა იმისთვის, რომ აი ასეთ კეთილ საქმეებს გვაკეთებინებ და განსაკუთრებით მინდა მოგმართოთ ჩემო ძვირფასებო, რომ სამწუხარო ჩვენ არ გვაქვს იმის შესაძლებლობა, რომ აი ჩვენი პირადი ხარჯებით ჩავიდინოთ, აღვასრულოთ ეს კეთილი საქმეები და მოგმართოთ თხოვნით. ვისაც გაქვთ საშუალება იმისა, რომ აკეთოთ სიკეთე და გაიღოთ შესაწირი ადამიანების გასახარებლად, ძალიან გთხოვ, დაგვიკავშირდით, მოგწერეთ, დაგვირეკეთ. ჩვენთვის ეს იქნება ძალიან დიდი ბედნიერება. გახსოვდეთ, რომ თქვენნაირი ადამიანებისთვის ჩვენი კარი მუდამ ღია არის. წამსი მართლმადიდებლური ორგანიზაცია ყოველთვის ცდილობს დაეხმაროს ადამიანებს და მათ გაულამაზოთ ეს დღეები.